აღარ დაარტყა, აღარ დაარტყა შენ. ეხლა ვთამაშობთ მაზდაზე, რომელსაც წინა მხარეს აქვს ოდნავ დაზიანება, აი ეს ჩამოვარდნილი აქვს და ფაქტიურად ბამპერი უდევს. ნუ ნახევრად ხა აბლიცოვკას რო უძახიან, ეგ საღი აქვს. არა გახსნილი აირბაგები. ჩემი აზრით, წესით ესეთი მანქანა ეხლა ორს უნდა აცდეს, მაგრამ შეზღუდული გვაქვს ბიუჯეტი. მოკლედ, სხვა უკეთესი ვარიანტი ამ ეტაპზე არ არის, ამიტომ ვთამაშობთ 1850 დოლარამდე მაქს. 1750 მივეცით. 1850-იც მივეცით. და მხოლოდ საქართველო თამაშობს 1950 მივცეთ? ნუ 100 დოლარი. აღარ დაარტყა, აღარ დაარტყა შენ. ერთიც ხო არ მივცეთ? ერთი მიეცი. 2050 მივეცით. როგორც ვთქვი, 2000 გადაცდება თქო რა, 2000-ად წავა დაახლოებით. Nissan 2000 კაი მანქანა იყო და გვივდა ჩემი აზრით 2100, 2200. აი, ჩვენ ხშირად ვიძახით ხოლმე ვიდეოებში, რომ როცა მრგვალ ციფრს ირჩევს კლიენტი, აი ამბობს, რომ 3-მდე გავყვეთ, 4-მდე გავყვეთ, ეს ყოველთვის ჩვენ ვცდილობთ, რომ რაღაცა ერთი ნაბიჯით გადავაცილოთ. აი 3 და 100, 5 და 100, უკვე ხშირად არის ხოლმე მომგებიანი ბიდი. აი ხანდახან ლაივზე როცა არ თამაშობ და ბიდს უტოვებ, ძალიან ბევრი ტოვებს ესე მრგვალ ციფრზე, 5000 დატოვებს და მორჩა. როგორც კი გადაცდება 100 დოლარი, ხშირია რომ არის ეს მომგებიანი ბიდი ხოლმე, ამიტომ აი ესე დროს უნდა გავითვალისწინოთ ხოლმე.